წარმოგიდგენთ 7 პროდუქტს, რომელიც უნდა მირთვათ ღამით, რათა გაიუმჯობესოთ ძილი და დაწვათ ცხენი. აუცილებლად ბოლომდე უყურეთ, რადგან ერთ-ერთი მათგანი მეცნიერული კვლევების თანახმად ძილის ხარისხს 40%-ზე მეტით აუმჯობესებს. პირველი, ხაჭო, კაზეინის ცილა. ხაჭო მდიდარია კაზეინით, ცილით, რომელიც ორგანიზმში ნელა ინელება. მეცნიერული კვლევები აჩვენებს, რომ ძილის წინ კაზეინის მიღება ეხმარება სხეულს კუნთების აღდგენაში და აჩქარებს ნივთიერებათა ცვლას, რაც ნიშნავს, რომ ძილის დროს მეტ კალორიას წვავთ. მეორე არის ნუში. ნუში მაგნიუმის შესანიშნავი წყაროა. მაგნიუმი ამცირებს კორტიზოლს და ეხმარება კუნთებს რელაქსაციაში. გარდა ამისა, ის შეიცავს სასარგებლო ცხიმებს, რომლებიც სისხლში შაქრის დონეს არეგულირებს. მესამე, ალუბალი ან ალუბლის ნატურალური წვენი. ალუბალი ერთ-ერთია იმ იშვიათ პროდუქტებს შორის, რომელიც ბუნებრივად შეიცავს მელატონინს. კვლევებმა აჩვენა, რომ ალუბლის წვენის მიღება მნიშვნელოვნად ზრდის ძილის ხანგრძლივობას და რა თქმა უნდა ხარისხს. მეოთხე არის ინდაურის ან ქათმის თეთრი ხორცი. ეს პროდუქტები მდიდარია ამინომჟავა ტრიპტოფანით, რომელიც ორგანიზმში სეროტონინად, ანუ ბედნიერების ჰორმონად, შემდეგ კი მელატონინად გარდაიქმნება. მაღალი ცილოვანი შემცველობა კი თერმოგენულ ეფექტს იწვევს, სხეული მეტ ენერგიას ხარჯავს მის მოსანელებლად. მეხუთე არის ნიგოზი. ნიგოზი სავსეა ომეგა-3 ცხიმოვანი მჟავებით და ტრიპტოფანით. ის ხელს უწყობს ორგანიზმს საკუთარი მელატონინის სინთეზში და ამშვიდებს ნერვულ სისტემას. დანაყრების შეგრძნება კი ღამით შიმშილს აქრობს. მეექვსე ცხიმიანი თევზი ორაგული, ვიტამინი D და ომეგა-3, რომელსაც ორაგული შეიცავს, ასტიმულირებს სეროტონინის გამოყოფას. მეშვიდე ვარსკვლავი პროდუქტი, რომელსაც დაგპირდით. ტაივანის სამედიცინო უნივერსიტეტის მიერ ჩატარებულმა კვლევამ აჩვენა ფენომენალური შედეგი. ადამიანები, რომლებიც ძილამდე ერთი საათით ადრე მირთმევდნენ ორ ცალ, აბა გამოიცანეთ, კივს, 42%-ით უფრო სწრაფად იძინებდნენ, ვიდრე ისინი, ვინც ამას არ აკეთებდა. გარდა ამისა, მათი საერთო ძილის ხანგრძლივობა 13%-ით, ხოლო ხარისხი 5%-ით გაიზარდა. კივი სავსეა სეროტონინითა და ანტიოქსიდანტებით, თანაც დაბალკალორიულია, რაც მას საუკეთესო საღამოს სნექად აქცევს მათთვის, ვისაც წონის დაკლება სურს. მოკლედ, მთავარი რჩევა: შეეცადეთ ეს პროდუქტები მირთვათ დაძინებამდე ერთი ან ორი საათით ადრე, რათა ორგანიზმმა მოასწროს მათი გადამუშავება და სასარგებლო ნივთიერებების ათვისება. ტკბილეულის ნაცვლად ორი კივისა და ცოტაოდენი ხაჭოს მირთმევა შესაძლოა თქვენი ჯანსაღი წონისა და მშვიდი ძილის საიდუმლო აღმოჩნდეს. მადლობა.